12-წლიანი ინტერვალის შემდეგ საყოველთაო აღწერის შედეგად ქვეყანაში მოსახლეობის რაოდენობის 15%-იან ინკლება დაფიქსირდა. 2014 წლის მოსახლეობის აღწერის საბოლოო შედეგები დღეს საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტმა გამოაქვეყნა. აღწერის თანახმად ქალაქის მოსახლეობამ 2,022,623 ადამიანი, ხოლო სოფლის მოსახლეობამ 1,591,181 ადამიანი შეადგინა. აქედან ქალაქის მოსახლეობა წინა აღწერასთან შედარებით 7.1%-ით შემცირდა, რაც შეეხება სოფლად მაცხოვრებელ მოსახლეობას, მისი რიცხვი 23.7%-ით არის შემცირებული. მნიშვნელოვანი ინდიკატორები იქნა მოძიებული მოსახლეობის აღწერის შედეგად. ეს არის ერთ-ერთი უნიკალური შესაძლებლობა, რომ სოციალური, ეკონომიკური, დემოგრაფიული ვითარება შეისწავლა ქვეყანაში. 2014 წლის 5 ნოემბრის მონაცემებით მოსახლეობის ის რაოდენობა აღწერა, რომელიც საქართველოში ცხოვრობდა და ერთ წელზე მეტხანს დარჩენას აპირებდა. სქესობრივი ასაკობრივი შემადგენლობის თანახმად კი ქალაქში მცხოვრები მოსახლეობის 46.2% მამაკაცები, ხოლო 53.8% ქალები შეადგენენ. აღწერა ის ადამიანები, რომლებიც 2014 წლის 5 ნოემბრის მდგომარეობით საქართველოში ცხოვრობდნენ, ერთ წელზე მეტხანს ან აპირებდნენ დარჩენას ერთ წელზე მეტხანს. აღწერა თხოვდა მხოლოდ ფაქტიურად ცხოვრობი მოსახლეობა და არა რეგისტრირებული. დემოგრაფიული აღორძინების ფონდის თავმჯდომარის თამარ ჩიბურდანიძის განმარტებით, მოსახლეობის რიცხვის ძირითადი კლება ემიგრანტებზე მოდის. მისი თქმით, 2002 წლიდან 2012 წლის ჩათვლით სიკვდილიანობის მაჩვენებელი ნორმაზე დიდია. კლების ძირითადი პროცენტები მოდის ემიგრანტებზე. ანუ ძირითადად მოსახლეობის დიდი ნაწილი სწორედ ამ პერიოდში გავიდა ქვეყნიდან. ძალიან მნიშვნელოვანი არის 2002 წლის საყოველთაო აღწერის შედეგად საქართველოს სოფლების 162 სოფელი უკვე დაიხურა, ანუ გაუკაცრიელდა. მოსახლეობის საყოველთაო აღწერა 10 წელიწადში ერთხელ ტარდება და ბოლოს ის 2014 წლის 5 ნოემბრიდან 19 ნოემბრის ჩათვლით პერიოდში ჩატარდა.